Tu da etsemi, is samodgomashi arta gekhmareba. Tu shetsdebi, is sakhalkhot daktsinebs. Is nervebze tamashis virtuozia da kozhrebze dabijebis didostati. Is sheiaragebulia mikrofonit da tsalien sashishia. Jokeri, David Liklikadzis saavtoro gadatsema. Usmine qoveldghe, shabat kviris garda, tsveli khalakis etershi. Jokeri, sasatsiloa. Zroslebs rom ar reven sakmeebshi, magitom khteba es tragediebi. Tkva uagresat kartvelma da ugiduresat korkotas shemdgoma pakalenia, beso chubinidzem da tsertili dausva sakmis ars. Man am ambavs udidesi posti miuzguna, daakhloebit givia sikharulzis khela. Rashit ziritadat kai bichobis institutis ararsebobaze apelirebda. Ez gadatsema jokeria, me datolikligadze var. Tkven gvismend radio dzveli khalakis etershi FM 79. Gamarjoba. Ყოველთვის როცა რაღაც დიდი ტრაგედია ხდება, იკრიბება ხალხი, რომელიც ცალსახად და სრული სერიოზულობით ითხოვს რაღაცის აკრძალვას, რაღაცის რეგულირებას, რაც მათი აზრით მთავარი ფაქტორია მოხდარ ტრაგედიაში. ჩაქარაშვილის ამბავში ეს რაღაც აღმოჩნდა ქალაგარეთ ახალგაზრდების თავყრილობები. Ანუ ხალხი სერიოზულად ფიქრობს, რომ სრულწლოვან ადამიანებს სადღაც შეკრება უნდა დავუშალოთ, რათა იქ არ დათვნენ და ერთმანეთი არ დახოცონ. Აგერ ბესო ჩუბინიძე გამოდგა ოლიმპოდან და ასეთ შეკრებებზე ძროსლების დასწრება და შვილების თავისუფლების კონტროლი მოითხოვა. ყველა მხრიდან ისმის კითხვები: რატომ იყვნენ მარტოები, სად იყვნენ მშობლები, პატრონი არ ყავდათ? Უკაცრავად, მაგრამ იქნებ სხვა გზა გვეცადა. Მაგალითად, თავისუფლების კონტროლის სახში ჩაკეტვის, კალთაზე გამობმის, ან მათი ყველა წვეულებაზე ძროსლების სავალდებულო კვოტის მოთხოვნის ნაცვლად, შვილებისათვის განსხვავებული აზრის მოსმენა გვესავლებინა, მიღება გვესავლებინა, აგვეხსნა, რომ არ შეიძლება ადამიანების ჩვენება და სხვისებად დაყობა და მით უმეტეს ასეთ ჯგუფებზე ძალადობა. Თუმცა არ ამგონია ამის ახსნა მოახერხოს ხალხმა, ვისაც თავად ეს არ ესმის. Მართლა ძალიან კომიკურა ჩანს ადამიანები, ვისაც უკვირთ, რატომ იყვნენ ახალგაზრდები კალაგარეთ პატრონის გარეშე და არ უკვირთ, რომ შესაძლოა ადამიანი მხოლოდ იმიტომ მოკლეს, რომ იყო განსხვავებული, რომ იყო სხვა უბნელი. Ექსკურსიაზე დიდი სიჩქარით მიმავალი მარშრუტკა ამოყირავდა. Ექსკურსიები აგზავნოთო. Თამაზზე დამოკიდებულებმა ადამიანებმა თავი მოიკლა. კაზინოები უნდა აგზავნოთო. ფესტივალზე ვიღაც ზედოზირებით გარდაიცვალა. მუსიკალური ფესტივალები არ უნდა ტარდებოდესო. ამდენი ხანია ვუყურებდა, ჯერ მიზეზის შედეგს ვერ დაუმთხვიეს. Ეგ იმიტომ ხდება, რომ საბჭოთა კავშირში პრობლემას აკრძალვით აგვარებდნენ. Მათი შთამომავლები ვართ. Მარტო ის გავიგე, რომ 90-იანი წლების კაი ბიჭობის ინსტიტუტი რომ მოიშალა, იმიტომ დაგვერხა. Გონი სულაც ამის სათქმელად დაწერა გივი სიხარულძის ხელა სიგრძის პოსტი ბესო ჩუბინიძემ. ისე რაღაცეებში ვეთანხმები ჩუბინიძესაც. ზოგის გაშვება მართლა შეიძლება სახელდან მშობლების გარეშე, მაგალითად თვითონ ჩუბინიძის. Მისი გონებრივი განვითარების შემკურე შინიდან მარტოს როგორ უშვებენ საერთოდ, აი ეს არ მესმის. Ეს გადაცემა ჯოკერია. Მე დათო ლიგლიკაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე, შაბათ კვირის გარდა. Თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. Ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. Ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიგლიკაძის საავტორო გადაცემა. Усмине ყოველდღე, შაბათ კვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. Ჯოკერი, სასაცილოა.